Сау, мы сюда вышли, Рустава, Юрий, Спирита, Пирит, Терши, Торметис, Нахварзе, Терши, Хамис, Курьер, Деги, Георгий Санай. Ანუ ბეიკერის ფორმულის პრეზიდენტის ირაკლი დუღუში. Შტოებისა თქვენ უყურებთ ღამის კურიერს 30 ივლისის დღის მთავარ თემებს ეკა ხოფერია წარმოგიდგენთ. პრეზიდენტ შევარდა С Украины с оппозицией. Магалхарисиани калби долларис квали Кавказияში მოდის ბანკნოტებს სპეციალური აპარატურაც ვერ არჩევს. Супер калби долларис და ვებს სანდერ. Месседжი იყო რომ ის ახლობით 1% ეკონომიკურ ზრდას. ეთერში აკურიერი 9 საათზე საღამო მშვიდობისა. Შვიდიმან ხანა დაიწყო შეერაგებული თავისი ყია წამი. დავითარება სოფელ ახმაჩი, სადაც ქართველების სახლების ეს დროშებიც საშია თუ არ რომლებიც ქალაქში მუშაობენ. ეთერში კურიერი 9 საათზე დიანა ჯოჯუასთან, დიმიტრი ობოლაძესთან და ზაალუ დუმაშვილთან ერთად. გამოდევნო 1 საათის განმავლობაში კურიერი. Ისელი ისტორიკოსების კვლევა ბრიტანეთის სამეფო გვარს ქართული ფესვები აქვს. Მე შემდეგ მიტყირები ევროპასთან. მორი კუთების დაეხმარება. ეთერში კურიერი 9 საათზე დავით კიკალიშვილთან და დიანა გამარჯობა, ეთერშია კურიერი 10 საათზე, ახალ ამბებს მე ნათია გოგსაძე. Ეთერშია კურიერი 9 საათზე, პატა იაკობაშვილთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. საამშვიდობისა მიხეილ დვალიშვილი დღეს კურიერთან იმშე საამშვიდობისა საქართველოს თქვენ უყურებთ კურიერს 8 საათზე. კურიერმა ექს
ეთერშია კურიერი 10:00-ზე ახალ ამბებს მარიკა გოცირძე გაგაცნობთ. ისმე ტრაგედია ხალხსა ეთერშია კურიერი 900-ზე გურამ როგავასთან ერთად საღამო მშვიდობისა ეს კურიერია წარმოგიდგენთ 19 სექტემბრის მთავარ ამბებს